მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5 და გიო. მოიხსენე ბიჭო კასკა, რა იყო, რა შემომხედე თვალებში. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. და დღეს რა უნდა გავაფუჭოთ? დღეს ჩვენ უნდა გაჩვენოთ საიდუმლო გვირაბი ჯეტია 5-ში. ნახე რა ელეგანტურად მოთვიშე იკა? ჰა? კი, თეთრები და ტუფლები არ გიხდება, ე? ხო მაგარი ტიპი ვარ, ე? ნახე მე როგორ მაცვი შეხედე გია. მე როგორი ვარ, ე? წავედით რომო? ეგ რა არის, ბიჭო, მოიხსენე, ეგ რა საკრავ? ხო მაგარი ვარ, ე? ვა, ხო. თავდასხმაც მაგრამ მიხდება, ხო იცი? კი. ასე რომ, ვა, ასე რომ ჩემო მაყურებლებო, დღეს მე უნდა გაჩვენოთ ჯეტია 5-ში საიდუმლო გვირაბი. ე, ბიჭო. აა, მეთქი, ბიჭო. კაი ახლა ხო, რა იყო, როგორ აბრაზდები ხოლმე, კაი ბიჭო. ე, უყურე კიდე რა მაქვს ირაკლი. რა? რა რა რა. ნახე ეს რა არის ირაკლი. ეგ მეცა მაქვს უყურე. აა, მაგრამ ეს ერთად ვიყიდეთ, არა? კი რა. ე. რაში დაქირავ, მომავალ. კაი, არ უშუე ვარ, წავედით. დაჯექი მიდი ე. კიდე რაღაცა ვიყიდე და. გიო. სად არის რაც ვიყიდე? ნახე ეს ე. არა, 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 აქ არის. წ გიო, ერთდროულად ძმა. მიდი ერთდროულად გავისროლოთ გიო. ე, აი ახლა ცოტა სიცხლე მაქვს იო. მე არა მაქვს ე. უყურე. წ წ 1 2 3, წადა. აი. როგორ დაითრიე ეგ ე? იდო და ვიყიდე. გექნება შანსი არ არის. მუხა სადაც არის იქა ნახე. გექნება. ნახე ნახე რა ნაჯახი. რა. წავედით? მიდი ახლა, ჰა, წავიდ ვანახოთ ხალხს. კი, კაი ახლა რა, გამიზე გამოძახებას ეხუმრები? მიდი რა, გიო. ბიჭო, ეგ როგორ არა მაქვს ე. გაიგე? რა არა გაქვს ბიჭო? წავედით ჰა, მიდი ბიჭო. წავედით. დაჯექი. წავედით. მიდი მოგყოლით რა. აი ქვევით არის, მოდი. საიდუმლო გვირაბი. შეიძლება ბევრმა იცოდით, მაგრამ შეიძლება უმეტესმა არ იცოდით, ასე რომ მოტო ნახე სად გადავ. ასე რომ გაჩვენებთ აი აქ, შეხედეთ. საიდუმლო გვირაბს. მოდი ვარ იკო. აი ეგ ცოტა პატარა ხარჯი მქონდა რა ძმა რა. აფეთქ და წავედით, ე? ჰა? აუ აფეთქე წამო. დამევრად და ერთად შევიდეთ რა, ხო იცი რომ აინტერესებს. ვაიმე. შიგნით კი ზომბები იქნება მოჭვენი ძმა. გაიგე? ეგრეთ იცოდი. აბა წამო სად მიდის გზა, გიო. ესე შენ რო იცოდე, ჩემი ადგილი ეს არის, ნახე რა სიფათი მაქვს, ე. წადი, ჰა. შეხე, შეხე წინიდან უკვე რა სიფათი მაქვს იკა. ფუფ. წადი ბაშკაში დაგადე. წადი. აქ ახლა გაეძრო ზომბები, გიო. ორი გზა მიდის, გიო. ერთი მარჯვენივ, ერთი მარცხნივ, რომელზე წავიდეთ, ძმა, ამოირჩიე. პირდაპირ წადი. პირდაპირ რომელი პირდაპირ არ მიდის გზა? მარჯვნივ წავიდეთ, ხო? მარჯვნივ? კი. წამო. შედ გადაგიარე ბიჭო. მალავე ძირაკლი. ჩემ კაი იმას პატივმა იცის მასკას. გამოქანდი, გამოქანდი, გამოქანდი. გაანგრევ ხო, მიდი. გაიცე შევანგრიო. ვეღარ ვერ შეანგრევ ბიჭო. ვერ შევანგრევ რა აბა. რატო ესროლე ბიჭო? ვერ შეანგრევ თქო ბიჭო. გადი ახლა გამატარე. წამო. არც რა ზომბს აგებ ხარ ბიჭო. აქ რა აქაც სასვლელია, ე, საწახვრები. არც აქ არაფერი. აქ ბიჭო, ეს ის არის, ე. რა არის? რა ქვია? შახტა. შეიძლება, ე. ე, მოიცა კასკადზე თუ მოვეკრო, ვირა. მიდი აბა. მიდი, მიდი. მოტოზე არ მიაკრო რა. აუ, შენ მოიცა. უყურე სად მომაკარიე? კასკაზე არ ეკვრება ე? ზედ რულზე მომაკარი ბიჭო. კასკაზე არ კასკაზე მოქონდა და ჩამოვარ და მანდ მიეკრო. წავიდით. ეხლა შენ ცოცხლ ჩემ ხელში შეიცო. არა აფეთქო რა. გაიგე? ჰა? შენ ცოცხლ ჩემ ხელში. ეს საიდან მიაგენი მოკლედ რა? აბა რა ვიცი მაო. ვახშინი. ე მოიცა ბიჭო. აა არა. მაგას გზა შედის ჯი რა. გაიგე? აქაც შედის გზა. დანაღმული ხარ გიო. აბა რა ძმაო. ვახშინი. ბიჭო ბიჭო ბიჭო. აქაც გზა მიდის, ე გიო. მაგრამ ესე დაკეტილია, ე ბიჭო. დაკეტილია იქაც. აუ, სად გავიჩხირე, ბიჭო, მაგარი ადგილი იყო. წამ. აქ შუქები არ არის? ბიჭო! ბიჭო, კინაღა მოკვდი. არც აქ არ არის. ა მოკლედ გზა. რა C4 ბიჭო მე მაქვს მერე C4 მიკრული. მე მგონი რომ უნდა ისაქნო. ეი, არა აფეთქო ბიჭო. რატო? არა აფეთქო. C4 მე მაქვს მიკრული. გიო, კაი რა. მე ხო დავა. კაი რა ბიჭო რა. არა, ე, არა, ცნო. გაიგე? იკა. ჰა? არა რო ძმაო. წავედ, არაფერი არ ხდება აქ. აქაც შიგნით შედის გზა, აბა ერთ წამს. სად? აი ეგ. მაშინი ლოლ. დაკეტილია? არა აფეთქო გიო, კაი რა. დაკეტილია ე? ხო. ლოლ. ესე იგი გასასვლელი არა. არ არის გასასვლელი აქ ვაფშე რა. არა. წავედ. რა ხდება, რას ვედები ე? ჰა? ლიანდაგსა ბიჭო. მოიდა მოაწექი რა. წამო. მოაწექი. რა გადმოსული ხარ რას მოვაწვე? მერე ვარ იმას, ლიანდაგებზე. აა. უყურე რა, უყურე ეხლა. ირაკლი. რა არის? აი რა რა. დაიფიქრებ რა წავასულ. სინათლე არ არის კაცო. აი გამოგვიშვა აქედან, კარები ჩაიკეტა ბიჭო. ჰა? კარები ჩაიკეტა. მოიცა გავამდრო. სადაა? რაქენი ბიჭო? მე რა ვქენი, ე? ბიჭო ვინ არის ეს ატო? ჰა? ოე, ხელი მომიხვდა ეტყობა შეთაშისწორი ძალით არ გამიკეთებია, ე? აუ, ჩემი. მოტოციკლიდან გადმოვარდი, გაიგე? მოუხდა ხელი, არა, თავი მოგიხვდა. მოუხდა ხელი ვითომ. MMI, we expect the რა unexpected. როჟა არის დო? I'll look into it. მოდი აი იქა ვარ წამიყვანე, მოდი სიგნალი მოგცე, აი იქა ვარ. წამიყვანე მოდი. აისროლე მაშხალა არ დაგინახო სადა ხარ, ე? აი იქ. მაშხალა გაისროლე ძმაო, თორე ვერ აგხედავ. შემდგები, შემდგარ. ვერ დაგინახებ ბიჭო. აა. რაჯე ჰა? წავიდა. სად მიდივარ? სად მიდივარ ძმა? გათიშე მუსიკა, მუსიკა გათიშე. მუსიკა გათიშე. სად მიდივარ ძმაო? სავაღო, კაი ნახტომი იყო. გიო. ეხლა ერთი აზრი მოვიფიქრე გიო. გაიგე? აჰა. წამო ესა ჯარის იმაში შევიდეთ ტანკები მოვიპოვოთ, ვერა? ტანკები? ხო. არის ტანკები იქ? რა არ არის ბიჭო? წამო მერე ძმაო, მაგას მიმავალ. მოიცა, მაშინ მე ჩემ მოტოციკლით წამოვალ, გინდა? რატო რა ჩემ მოტოთი რო შევალ? არა? გზა სად არის ე აქ? მანდით კი ხო. მოდე ძმაო. მელეცია ჩაიყვრიტება ბიჭო. მოტო რა საჭიროა? მელეციელები ჩაიყვრიტებიან. აგე იქით არის ბიჭო, აგე. და აქედან ავტობანიდან არ ჯობია შესვლა? მედი სადაც შენ გინდა იქიდან შედი, ოღონდ კი შემიყვანე და სად ვერ იქ შედი. ენა ბიჭო, ვის მისდევ ჩემი? აი რა გავაცდი რა. აი ნახე რა ლოლი ხარ რა, შეხედე რა. პირადი რატომ რა ლოლია. აი მოტოს წაიყვანენ ეხლა ბიჭო. მოტო წაიდას დიე. აიღე ირა. რა ავიღო? მოტო. ჩემი მოტო აიღე ტო. მიტო ვიძახი რა, გამოიძახი ირაკლი შენი მოტო. You need something, huh? One of your rides? Let me know. ბრუციანი უყურე შენ. I'll get there as soon as I can. ყველა როგორ მე მეჯახება ამათი. გავაჯაზებ შუა გზას, იცი. მოდი ხარ? მოდი ვარ, მოდი. სად? აა, გეყოფ ეხლა მაგრამ. ცეკვა. მოიცა ავიღ მოტოციკლეტი. ხა მე ამ ტიპს უნდა ჩავიჯდე და ვუთხრა წამიყვანე მეთქი იმაში. მოდი აქა. სად? ეხლა ვუყურე ირაკლი. მოდი რა. აუ, მოდი. რა მანქანა ყავს? მოდი დაჯექი. აა. აჰა, კაცი რა გახიო ძმა. მონსტრი აა. ხო იცი სადაც მომივიდეთ, ე? ჰა? კი. დიდი ძმა. შეხედე, ჯიში როგორ ვატარებ, შეხედე, ველურად შენ. შეხედე რა მაგარია, ტგიო. მენე გიჟურია რა. მილიციონერები რატო აიკიდე ეხლა? ეხლა არ დაეჯახო ირაკლი. ანა გიორგი ვარ, რომ დავეჯახო ძმაო. ალე მაო. ბიჭო, რას გა? რა იქნა ეცა ვუთხი აი? ჩვენ ხო არ გვაქვს ნულა. არა, დავიდეთ შევიდეთ ე. ესე რა ჩვენ მოგვდევს? ხო. თუ ტანკები არ მაგრამ იმ არის არ ჩვენ მანქანებით გიო, თუ ტანკები არ არის, ისტერები წელები ავიღოთ. მიდი, წავიდა. მიდი მე საოთხს ვამზადე ლამაო. მერი! შეხედე. გეჟი ხარ და გადარეული ძმაო, ხო ვიძახი არა? მიდი ლომო. ტანკების ჯარისკაცების ბაზაზე რას ღადავთ, შეხედე. მიდი ლომო, მიდი. ტანკებს რა ყენია, მივიდი მიმიყვანე ერთი რა. სად არის ტანკები იკა? რა ვეძებ ძმაო? აქ აქ დავინახე მე. ოღონდ შიგ კაცი ისე. არ დაგვიშვან მთლად იყავ. ოე! მოდი, მოდი. მოკალა ვირაკლი. რა ლულასთან მიხოდი და იმიტომ. შიგ სიფათში მოვა. შიგ ლულასთან მიხოდი, ვისაც მოკლეს ე? შიგ სიფათში მოხვდა ბიჭო. აუ ჩემი რა მაგარი იყო გიო, რა მომენტი გავაჩარეჯით გიო, გინდა? ტანკებში ხო ზიან გაიგე? ტანკებში ზიავით და გადმოვაგდოთ. მაგარი იქნება შენ ძმა ვარ. მოიცა, მოიცა, გამოვიცა. მოტოციკლეტი ჯობია ისე გიო, მოტოციკლეტი. ხო, სწრაფია და უფრო გაძვრები გამოძვრები რა. გამოიძახი მიდი ძმა. ბევრნი რო შევალთ გაიგე ერთდროულად უფრო რა ქვია, ყურადღებას მივიქცევთ რა. მარტო კი ვიყავი. მე მაგიტო. აბა აბა ვაშლები და ბანანები. მოიცა მე. ბანანები. რა ღირს, რა ღირს? გიო, რა ღირს ძმა? კაი ბან მესი არ იქნება იცოდე. აბა მოიცა მოვიდე. აბა კაი ბანანი, კაი ვაშლი. კაი პამინდორი. აბა. გამარჯობა. გაგიმარჯოს. თუ შეიძლება ნესვი გაქვს? ნესვი, მე რა ვიცი, განხილვა თვარები თუ არის, არის, თუ არ არის და არა. შენ რა მკაცრი ხარ ძმა. საზამთრო გაქვს მარტო. აუ თუ შეიძლება რა. რამდენი კლიენტები მყავს კაცი? ო ეს ჩემი ის არის, რა ქვია. ძმის ძმა არის, რა ვიღაც. გიო. აბა 9 9 თუ გინდა ირაკლი. 9 9 ბანანი ამიწონე 2 კილო რა. თუ შეიძლება. გინდა 2 კილო. აუ რა ნაკლია, რა ბოტყდა გაიქცა უყურე გიო. ბანანი ამიწონე, მოდი ბიჭო. კაი რა. აჰა. წაიღებ მთლიან მაღაზიას. მაგას იაშიკებს უყურე კი. მთელი მაღაზია იყოს შენი. ვიცი, მე რა ვარ? რას რა? მიდი კი, ჩემ მიამაგრე და თუ გავფრინდები მე. კი. მიცედე? დაბლა დაალაგე. ზედა არ მიაკრო ბიჭო, ეგრე ხო იმას ვიზავ. მოკვდები. ნუ გაშინდა. ესე. მიდი, გამაფრინე. ფრენა დამაწყებინე, გიო, მიდი. აბა ირაკლი. მიდი ძმაო, ფრენა დამაწყებინე. სამი. მიდი, მოვკვდები. მოკვდი ახლა, რა მოგივიდე და? გავჩერე. და არ ვარ გავიკვირვე არა გიო. ეხლა მოიცა ძმა მოტოციკლეტი ავიღე. მოტოციკლეტი აიღე ბიჭო, შევიდეთ, მიდი რა. მოტოციკლეტი საჯარიმოზე ყავთ. სხვა მეორე მოტო ხო ყავს? მე რა წუწკი ხარ, აიღე მეორე. You're through to your garage. You need me to bring you a ride? აბა ირა შენ იცი ძმაო. I'll bring it ბიჭო to მერე you. გადმოვიდა ვიკაიფოთ რა. Stuff to do. ორი ძმა მე მე გავაცნო. ჩემი მოტოციკლეტი აი სად არის? წამოე. შენ მოგდები მილიცია ე? ეს რა იყო? თავის თავი მოიკრა. ფუ. როგორ აქვთ? აა, C4 მეჭირა ხელში და ფუ შენი. მოდი ძმა დაჯექი. მოდი წამიყვანე ჰა. გიო, ე, რომ მივალ, გაიგე შენ დაგვსავ ტანკთან, გაიგე? უცებ. და შენ ავახიე მოდეს, მიდი. გაიგე? შენ იცი რა მერე რა? მიდი ტანკი უნდა ავახიო, მიდი. უნდა გადმოვაგდო ტანკი, მიდი. მეც უნდა გადმოვაგდო ბიჭო, მაგას ჩვარი ჩვენ ზუსტად მოიწოდე. მიდი. რას იყურავენ ბიჭო თვალები დახუთე. უყურე იარაღი დავმიზე სამზე, ორზე ამიძე და ბიჭო, მადლობა თქვი კასკის გულზე ვერ გიკეთება მილიციელი. აუ, რა მაგარი კაცი ხარ ჯე. ეხლა ჩვენ გვინდა ტანკები. მინდა შენ მილიცია ყველადრო. ტანკები, ტანკები. ისტრიბიტელი ხო არ გინდა? არჩევანი ისტრიბიტელი. რა თქვენი? არჩევანი შენზეა გიო. ტანკი მინდა ძმაო. არ არის ტანკი ბიჭო. ზუსტად ეხლა აღარ არის, აი კაკრას დავათვალიერებთ არა გიო? აჰა. აბა აქეთ კი რა ხდება მე ერთი? კიდე ეგ ტანკიც გავაძლევთ, ე? აუ ჯარისკაცების ბაზაზე რატო გადავაყვეთ? მაგრამ გუნდა ორ თამაშ ბაზაზე. ტანკი, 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 ტანკი. აა ბიჭო ხელები მაღლა მიყავი და. აბა გიო, გიო. სად არის? აგე, აგე. გადმოდი, გადმოდი, გადმოდი მალე, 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 მალე აიღე. მალე აიღე, აიღე. აუ რა ლოლია, ბიჭო, მალე. ბიჭო ნული წამაქცია, ე. არა, არა, გთხოვ, არა. მოდი წამიყვანე იკა, შეიძლება, ე, შეიძლება, რასაც შეიძლება. მომკლეს ბიჭო. არა უშავს, მოდი, ჩემ. აუ ბიჭო, ახვიდოდი ტო, რა აუ რა ლოლი ხარო. ლულით წამაქცია, ე. თავში მომართვა რა. ამას რო ჩამოაგდებ, გიო, აი იმას, აი იმას რო ჩამოაგდებ, თქვი, ხო თუ არა? მალე. არა. აა მიტრიალდე ეხლა იქ. მოიცადე, ვერა? მოდი ჰა. ვერ ჩამოაგდებ, უყურე, უყურე, უყურე. რას და? პროსტა რას და? ვერა გიო? ჰა? ეხლა უყურე, ეხლა უყურე, ეხლა უყურე, ეხლა უყურე. ვერა, აცდა. დაჯექი ჰა? სადა ხარ? მანქანით არ გინდა ბიჭო, აბა აფეთქებენ. მოდი დაჯექი. მანქანით არა კაი რა, აბა აფეთქებენ მაგით ბიჭო. აბა რა ქვია? What you need, boss? Some wheels? I can bring 'em round. Aight, I'll get back to work. ა თუ არა მოდი ვაფშე მაგით გადავიდეთ, მოდი. მოდი გადავიდეთ ამ და უცებ დაგაგდები იქა რა. დამაგდებ განა ჯართი ვარ მე რა, დამაგდებ. ეგ ბანძი მანქანა, ვერ იდგავს აი ეს, აი ეს. ეგ არ აჩერებს რა. არ აჩერებს განა თავი, გადმოდი თორე. წავედი. წადი ძმაო, რატომ ელოდები, შენ შემოგევლე. ვერაო, ვერაო, ეხლა უყურე. ვა, სააღოლ? სააღოლ ბიჭოს? მე თუ ტანკი არ მოვიპარო. მე თუ ტანკი არ მოვიპარო, ნახავ რა, პროსტა. იგო, შენ გაიტყუე და მე მოვიპარავ, ე? აბა კი. რა დახტ ყველი. ახლა რამდენი ისტრებიტელები ყავთ ბიჭო აქ შეხა. აგე ბიჭო არა მანქანით არა ხო გეუბნები რა. დიდია რა. დებილობა ამათ მანქანით. ეხლა რა თქო მოვიპარეო გიო. ვერა. უიმე ლულით მაქცევს ბიჭო, ლულით მაქცევს ამის ბაბო. თორე უკვე იმას ვლიყავით. ცოცდებოდა და ლულა მოუქვია და მოიცა ეხლა. ეხლა უყურე. აიღე, ჰა, თუ იღებ რა. ახ, ეს ამ კაცმა ხო. ირაკლი, შენი აზრით ძმაო, იცი რა უნდა გავაკეთოთ? რა? უნდა გამომიყვე. სადა? ბიჭო, ერთად რო ზივართ ეგრე არა. ცალ-ცალკე უნდა შევიდეთ, აი ერთად უნდა დავჩდეთ, ძმაო. დაიგნევიან ბიჭო. გაიგე? ფუ, რა სახე აქვს უყურე შენ. მოიშორე ბიჭო, რა საკითხი. It's coming at you. I'll get back to it then. ჰალოინი როგორც მოდის გიო? არა? გავაჩენი. აა ყურშას აგებ ხარ. რა ხედე სად დამიყრა, შუა გზას დამიყრა მოტოციკლეტი ამის. უთავბოლო. შეხედე ჯერ ჩემი გიჟი მოტოციკლეტი ახლა უყურე. არ წამიყვან? მოდი აჰა ჯანდაბას, მოდი, მოდი. მოდი ბიჭო რა დახვი. მოდი. დახვი, მაგრამ ვერ მოიპარე, დაჯექი მოდი. წავედით. შენც არ გახიეს მოტო, ე? აბა კი, ვის აახევ ბიჭო. საჯარო იმაზე გადაიყვანე? აბა კი. რატომ ის არ გამოიყვანე? რავი ახლა ეს არ. Morse Mutual. We're here to help. I'll do my best. აგე, ისტრიბიწერი ხარ რა? ახ, აფრინის ისტრიბიწერი დაგვერხა გიო. ძალიან ბევრჯერ შევედით ბიჭო. სად არის აბა? მე მახსენე, ვერა ხო? 91. ვაფშე ისტრიბიწელები ხო არ ავიღოთ, ე? მოდი მიმიყვანე ისტრიბიწელთან მაშინ. მოიცა ბიჭო. მიგიყვანო? არა. თუ ტანკი გინდა ბოლო-ბოლო გამოგებინე რა გინდა? აგე ტანკი, ტანკი, ტანკი ხელმარჯვენე. ქვემოთ. შენ იცი იკა, ხედავ? ხო, აგე. არ არის ტანკი, ბიჭო ეგა. ბიჭო, ვერ კი არა, აგე იცი ტანკი. აა. აგე, ხედა ინახე. აგე, აგე, ეგ. ორი არიან, ორი ბევრი არიან მე. არა. 10 10 10 10 10 10 10 ადი მალე ბიჭო, ადი მალე. ბიჭო, ნუ აუ რა ლოლი ხარ. ეხლა მე დავჯდები შენ ადი მალე. ლოლი ხარ. მოდი. ლოლი ხარ. ეხლა მე დავჯდები შენ ადი მალე. ლოლი ხარ. მალე, მოდი. ბიჭო რა, გადადი მალე, გადახდე, ნახტომი გააკეთე, გადახდე. გამოიძახი ეხლა უყურე ნახე. მე თუ არ ავიდე, პროსტა ნახე რა. შენ პროსტა ნახე რა უნდა გავაკეთო. გამოიძახე? მე რა, მე მოტოციკლეტი არ მიფიქრე, შენ გამოიძახე ეხლა. ლე ლე ლე. რა ქვია მაგ მოტოს? მე რა ვიცი ბიჭო, მოტოციკლეტი შენ არა გყავს. და მაგ მოტოს რა ერქვა, რაც ეხლა გიკითხეს? ელექტრო თუ რაღაცა, ეგეთ რაღაცა ერქვა. რა? ცა იმ ცუდი ხო რა რა ქვია ე? ელექტრო ბიჭო. ელექტრობით არაფერი არ მყავს. აბა გაიმსხალი, გაიმანდარინი. მარე, ვარნერი ხო არ არის ე? არა. რანგლერ, პანტო. ბიჭო თავის მანქანები არ იცით რა. ზომბი ბიო, ეხლა რა უნდა ვთქვა, უყურე ზომბმა პროტესტი გამოხატა, გზა გადაკეტა. Okay, I got stuff to do. უყურე პრობკას უყურე. ზომბი ითხოვს, რომ ბიჭო, რა ქვია მაგ მანქანას? კარგი ინტერნეტი ქონდეს. კაროჩე ეს მოდის, ეს არის, არა ეგ არა ვიტყვი, ძმაო. ზომბის მოთხოვნილება რა არის ახლა? კარგი ინტერნეტი უნდა, შუქი მუდმივად უნდა რომ ქონდეს და აღარ ჩაგუქრეს და კიდე რა გინდა ბიჭო, გაზზე მე მგონი ის ფასი გააძვირეს, ხო? კი. ხო, გაზზე ფასი გააძვირეს. ბალონები უნდა ჩამოიტანონ გაზის. გაზი გაუძვირეს ასე რომ მოთხოვნილება უნდა არ ყოფილიყო. მოდი ირაკლი. მოიყვანე? არ მოყავს რა ვიტყვი ხოძინა. ბიჭო, ამით აგვწევენ შენ. აგვწევენ ამით, ბიჭო, ახლა შენ დაჯდები, კაი? ე, მოიცა, მოიცა, გადმოდი, ახლა ოღონდ რამდენი ფული უნდა მოვაგორო, გადმოდი. მანქანები ააფეთქე მალე. აა, მანქანები, მოიცა, მანქანა. წავიდა, გიო. შენი გამიფი. მანქანები ააფეთქე მალე. ნახე რა. ჯეტიას რომ მივაყენოთ ძალიან დიდი ზარალი, გიო. ეს მისიები დაამატეს ახლა ჩემ კარგეო და იმიტომ ვასრულებთ. დიდი ლომო. მოდით. მოდით. ისე შიგით რო ვიყავ და ისე დაგვაფეთქებინა. შემდეგი დროზე. ნახე. მანქანა მომხვდა თავში და ბოლოს. მეცავ ბიჭო. შენი ცხვირ წინ ამიფეთქდა მანქანა. პირველები ვართ ემილ. ხო? ხო. მაგას რა ჯობი. ო, ეს მაგარი მისიაა, ე. ჯეტიას უნდა მიაყენო დიდი ზარალი არ შეიძლება. ავა, შენ ეგ და უშვი მე არ მოდი. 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 ეხლა უყურე, რა უნდა ბიჭო, ეხლა რა მოდით. მოდით. დიდი ზარალი რაც შეიძლება, გიო. დიდი ზარალი რაც შეიძლება. გულ შეხედე გიждდება ისე ადის ფული. ა? ფული იმენა გიждდება ისე მაგრა ადის. რაშო, გიო? ბიჭო რა წვიმაა? აუ, მანქანა მომხვდა ეგრევე სიგში, სიფანში ჩემი. ახე რა ხიჩი. მიდი, იგივე ვიღაცამ გადაგვისწრო, ე. მოდით მანქანებო, მოდით. ბიჭო, მანქანები როგორ აჭერს ახლა ხედავ? ხო. მოდი. რა მაგრა აფეთქებს ბიჭო, ეს ძალიან მაგარი იარაღია, რო. აღარ მე? კი. გაგვასწრეს, გაგვასწრეს. მუხა აქვს უეჭველი იმას, ე. მუხა როცა? არე ეს როლი კაი კაცო შენ. მოდით. ნახე, ნახე ბიჭო, რამდენია. აღარ არის მანქანა. ჭირს ბიჭო მანქანა, მაგას არ გეუბნები? მიდერო. ე რა ბიჭო, იმან მაგრა გაგვასწრო, ე. არა როგორ აფეთქებს ეგრე მან მალე რო. რა ვიცი. შეხედე რა ბუნტი მოვაწყე ბიჭო გზებზე. ეგ არის. გავიდა ეგ? პირველი ერთი რო შეგავიდა, მეორე მე გავედი, მესამე შენ გახვედი. ეხლა ვნახოთ მთლიან სერვერზე ვინ მე რამდენ ადგილზე გავიდა. აი, ყველაზე ბევრი ჩვენ ავაფეთქეთ. ყველაზე 3 მილიონის და ძალიან მეტყვა მილიონს 300 რაღაც. წავიდ. ბიჭო, იმან ეგ ყობა ისე ვერტოლიოტები აფეთქა. შეიძლება ბიჭო. ვერ და დიდ მანქანებს რაც ააფეთქე, უფრო დიდი ზარალია. მიხვდი? აჰა. შენი ბრუციანი და შენი გადავიდე ჯარისკაცების და ის ისტრებიტელი მოიგო აქ წამა. გიო. წამა. ტანკს თუ ვერა ისე ბრძოლე მაინც მოიგვარებთ. რამდენი ფული ყრია ბიჭო. მოდი და ესე გაქანდი, მიდი ესე და ესე გადადი, მიდი. გიო. ვერ გადავა ე. ვერა? გაჭექე. ეხლა ნახე რამდენი მანქანები მოდის. წავიდა. ეს და დაიწყო ესე. მიდი, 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 კაია. ისტრებიტელთან მიმიყვანე ეგრევე, გიო. კი ბატონო. შეხილე რა სად გაგიჭირაო? ნახე ბიჭო რა ბურუსი არის შე. ა? რა ბურუსი არის? ისტრებიტელთან მიმიყვანე ძმაო. რებს, აგ ესე გვაფეთქებ, აგე ისტრებიტელები ბიჭო უკან. აგე შიგნით ერთ სამი კიდე. ეგ არის, წადი, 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 ეგ არის. всё. გაიქიცი, მიდი მალე. სანამ მოვიდნენ. ვიდა ეგრევე ქალაქს და გადაუვაროთ გიო. გაიგე გიო? კი ძმაო. მოდის, მოდის, ჯარისკაცი მოდის, ჯარისკაცი მოდის მალე. ვერ მოხიე? აი რა. კი, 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 წავედი, ეგ არის. ვინ ჩამომაგდო ბიჭო? ლოლ. როგორ ჩამოვარდი? მუხა მესროლეს ბიჭო. მუხა მესროლეს ბიჭო ამათი. ლოლ, რა კაი. მე არ ვიცოდი თუ მაგათაც მუხები ქონდათ ბიჭო. რავა ახლა ვინ დამithმოს მანქანას ბოლო-ბოლო. გააჩერებ თუ დავილაპარაკოთ. დროზე. გადამოდი ბიჭო. აი იღე გიო. დამელოდე ძმა. მანცად მე დამელოდე. შენ გონია მე ვერ ავიღებ ბიჭო? პროსტა იმან მუხა მესროლა. არ ვიცი თუ ჯერ ჯარისკაცის მუხებიც ქონდათ. რა თქმა უნდა ქონდათ ძმაო. აბა ეხლა ისტრებიტელს გამატან, არ გამატან, თუ რა შვებთ ბოლო. უყურეს ისტრებიტელს აფრინებენ, ე? აჰა. იმამდებენ. ააფრინეს ისტრებიტელი. გაიგე? მალე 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 მალე. ტანკი, ტანკი დამერხა, ტანკი დამერხა. არა, არა. ორ ტანკის მისილია. შენი. ო! მოკლეს თუმცა მე მოდი იგო. შენ არ მგონია ვერ ავიღებ? მაინც ავიღებ. რადაც არ უნდა ამიჯეს, მაინც ავიღებ. პროსტა ეხლა შენ გეძებდნენ, გაიგე და ძალიან ბევრი იყვნენ გამოშლილები გარეთ. გააჩერე, გააჩერე, გააჩერე. აჰა, ვერ ამაბრალა უკვე. გააჩერე. გააჩერე შენი. აბა ეს გააჩერე? არ დამეჯახო, არ დამეჯახო. როგორ ესა წამიყვანა, როგორ ესა წამიყვანა ამის. ეგრე დროზე ბიჭო. დატოვა მანქანა. როზე დავაძინე კლიენტი? სადა ხარ იკა? მოიცა. ჩამოვარდი ძმა. როგორ აი? ჰა? რა ჩამოვარდი. როგორ მოახერხე გიო? მოდი შეგიყვანო ე. ლოლ. მოდი. როგორ ჩამოგაგდე ეს? ქალაქში წავიდეთ ე. ჩამოგაგდე ეს თუ როგორ? წამდა ისტრებიტელები ისე ქონათ ე. ეპიკურ მომენტები შევთავაზეთ გინდა? წამოხოთ ავიღოთ ისტრებიტელები. ეს ერთი ხე გადავიდეთ, თუ არ ავიღებთ, всё, წავიდეთ. წავიდეთ. წავიდა. ან შენ ან მე, გიო. ერთად, წავედი. ვაიმე, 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 გადადი. უყურე. შეხედე სად გაიჩხირა, შეხედე სად გაიჩხირა. გარდაო ბიჭო. რა არის ე? შენ არ გადახვიდე ირო. კილო. ვერ გაიგეს, არა გადასული ვარ და ვერ გაიგეს. არ გადახვიდე. გადახვიდე. გამიკვირდე რა. წავედი მე. შენი ჯარისკაცობა და შენი ამიტომ ეს ქვეყნის დაცვა. რაც არის ცოტა? ვერა? ვინ ვერა ბიჭო, ეხლა უყურე თუ ვერა. მათი საბლატავო სად არის? ჩემე ძმა. ახე რეებით გაერთო. მოდიან უკვე ბიჭო. ამაფითქის ბიჭო. აა, არ შემოვედი ამ. გადაო, ამაფითქის კიდევ. ხო. Oh no! მოდი. მალადეც. დავაი. მონიშნა წავედით რომ მოდი. გადახდი ეგრევე. გადავიდე? არა. კიდე გინდა გადავიდე? მე კაცო. აი ცოტა მოვიპარო. შენ არ გინდა? ჰა? გიო. მე მოვიპარე უკვე ძმაო. მოვიპარე რომ ისე უნდა მოიპარო რომ ქალაქში წავიდეთ. მე ძალიან იბა ბარტობაზე მე დასმა და ჩამოვარდი. მანქანები შემასწავლა. ბიჭო რა და რა გესროლა ბიჭო? რეებს აკეთებ გიო? ეპიკური მომენტები. კაი მოკლავენ ბიჭო რა. ეპიკური მომენტები ძმაო. აი იქ დამსვი, აქ დამსვი. არ გაქვს დამაცადე, გავაჩერო და მერე ჩადი. წადი ახლა, მიდი. აა. აბა ვინ მერე გაიპარავს ია? მოსულა? ხარაშო. ეს ბოლო ავს იო, ეგ არის. ტანკი მოდის. ტანკი მოდის, ტანკი. მოიპარე. ტანკი მოდის, ტანკი. ჩამომაგდეს იცოდება. ეგრე რა, ჩემი რა. ნახე, მოვიპარე იქა. წამო. მოდიხარ? მოვდივარ. ისინი ავიცილე. მოდი, ჰა, სადღა მიდიხარ ეგრე? გავიმარე, ბიჭო. რა მისილი ავიცილე, მე რო იცი, ეგ არის ძმაო. სადა ხარ ე? საით ხარ? ძმაო, მალე მაო, სადა ხარ? ვიღაცა მესვრის, ვიღაცა მესვრის. რაღაცა გასვრის თუ რაღაცას ესვრი? ჰა? მესვრის ვიღაცა. მოდი ბიჭო მომეხმარე. მოვდივარ, მოვდივარ. შენი. ჩამოვალ ხო? ვიღაცა მოთამაშე არის და მესვრის. ჩამოვალ ხო? ვერა ბიჭო ჩამ. სადა ხარ? პაპამ ჩამოგაგდო გოიმო. წავედით. სადა ხარ? მამინდა, მამინდა. ქალაქში მიდივარ. ხედავ, წამოდი ეს. წითელი შენ ხარ? ხო. ეს გოიმი, ეს მომინდომა ჩამოგდება ვითომ. გავაკეთე ეპიკური მომენტი გიო თუ ვერა ძმაო, შეხედე ძმაო. ლემაო. დაუვარო არის ძმაო. სადა ხარ იქ? აა, ქალაქში მიდიხარ? ხო. სადა ხარ შენ? მოვდივარ ქალაქში. სად არის? ნახე! 2000 დოლარი მომცეს, კარგად იცავიო, კაი მოთამაშე ხარ. ეგრე მეც მომძლევ. აი, ხედავ, მიდი. მე ვარ ეს, წითელი მე ვარ. იო, შეძველო. ა? გადაუარო? მიდი ერთად წავიდა. აი, მოვიდა. მოვიდა სასტავ. ამბავი. მოდი იქ. და ოი ამ გზას დავუშვი. არ დავაჭარ. მილიცელები გიждდებიან, ე. გიო. ის არ ჩამოვაგდო, ე. პირაქი. აა. არ ჩამოვაგდო. მაშინ. წავედა, მეგონი მომენტაზე. არა. მოდი აქეთ კი გიო. ბიჭო, სვეტაფორის ქვეშ გავძოლი, წყობას გაფრწე. მე დავეჯახი სვეტაფორს მოგვლიჯე. მე სვეტაფორის ქვეშ გავძოლი, ბიჭო. ე! ბიჭო. წინაღამ. წინაღამ ჩამოვმართი. წინაღამ ამაფეთქე ბიჭო. უყურე, უყურე, მე მესვრი. არა. ბიჭო, ორჯერ გადარჩი, როგორ იცი რა? გადაუფრინოთ ეკლესიას. წავა, წავა, შენ დავუშვათ, ე. წავა, სად არის? სად არიან? შენ რო სად არის? არ არის. 16 კაცი ასე რო არის. ა? 16 კაცი ასე. აგ იქ კი ბიჭო, აი, რა ქვია, ის სადაც არის, ე? ეშმაკის ბორბალი, წამო იქით კი. იქით კი არიან. ერთდროულად გადავუვაროთ, წამო, წამო. სად ხარ? მოგდებ, მოგდებ. შენ გვერდით ავარ, წამო. მოდიხარ? ხო. ეშმაკის ბორბალზე, ეშმაკის ბორბალზე. ერთად და ერთად დავუშვათ, ე. სადა ხარ? მოდი მაგ. შესაძლოა. წავიდა ია. შენ მაგა მე 1 2 2 3 3 წავიდა გოგო. წავიდა გადაუარა სასწაულს. გაიყოლე ვინმე? კი, ერთი. მე ვერ. ერთმა გამასწრო. გამასწრო. ჰა? სახლი ვაცადე რაღაც. ბიჭო, როჟები იმენა რა დღეში არის. მეგობრე. გადაუარია მათაც კი. მესროლა, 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 მესროლა. მესროლა? ხო. მე ღის პირდაპირ ხარ და ვერ აიცი. აუ. აი. ავიცილებ ბიჭო. ხმა უნდა აიცი. არა, არა, არა. რა ვიცილე კიდე. ლოლ. რას გამოვეგე? ჩამოგაგდეს ბიჭო? მე ჩამოვარდი. ლოლ, გიო. ვაიმე რა. ბიჭო, იცი რას გამოვეგე? რას? აი, საყარაულო. აი, აი. საყარაულო. აი. რას გამოვეგე? კიდე მაგას როგორ ვერ გამოვეგე ბიჭო. აი ახლა დაგერხა რა გიო, გადაგივლიან. არა, არა. მათ არის. ჯაგია, ქორევე. აგე? ეხლა გადაგარჩინე იცოდე ირაკლი. ფას გიმიზიებ. გაგიყოლე ძმაო, არ გაკითხავს რა. ჩამომაგდო. როგორ ჩამოგაგდო ე? მოდი რა, ეგ არის გაკრას გიო. დავემშვიდობოთ ჩვენ მაყურებელსაც. ორჯერ მესროლა და რაღა ეხლა. კაი, ვახშენი მოვკალი მაინც ბიჭო. კი. თუ ერა? არა, დაწერა ირაკლი მოკლაო და. მოდი გიო დავემშვიდობოთ აქ გიო. სად ხარ, აღარ მოვ. სად მიდიხარ პატარა, სად მიდიხარ? მოდი იქ არის. მოვდივარ. დამიცავი ძმა უკნიდან. მოდი ლემა. ამა GTA 5-მა შოღას ისხვა იმენა ამას. ეხლა ხო შეიძლება არ იყო, ჩვენ დავიწყოთ ე. ერთხელ მაინც ჩვენ დავიწყოთ რა, სულ ესენი რო იწყებენ. აი ამ. აუ მილიციელებმა ხო ვაფშე შემიჭამეს რა. ეგრე რა. დაისვენი შენც და მე და მეც დამასვენე. ეხლა არ მითხრა მომკლავო გიო. არა, მაგრამ ვერ ვხედავ სად არის ე. ე თუ ვერ ახედავ, მე ხო ვხედავ. მე ვერ დავინახე. მოდი გიო, მოდი სად ხარ, აბა ლომა? მოდი ჩემო მეგობრებო, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით, ეხლა მას კიდეც არ გაგუსწორდები ამათ. ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. ჩაო! ჰა? ჰა? მოვიდოდი მეთქი რა. მოკლავს ბიჭო ის მოკლავს. აბა შენ? აი იქა ვარ. აჰა. აჰა, გიორგიც აქ არის, ასე რომ მოდი ჩემო მაყურებლებო, ახლა მე დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას. კარგად. ნახვამდის.